ერთ-ერთი საპროტესტო აქციის ერთი მონაწილის მოსაზრება, რომელსაც თქვენ ისმენდით ბათუმელების პირდაპირ ეთერში. თქვენ ახლა ხედავთ, რომ აქციის მონაწილეები რჩებიან ისევ აჭარის მთავარი სამმართველოს შენობასთან, სადაც დღეს 10 მონაწილე დააკავეს იმის გამო, რომ ბიჭო, მე არ მეხია. მე ვიტყვი ხალხი. დაკარგული გაქვს. შარბი, შენ უმიმიტიკე. შენ უმიმიტიკე. დაკარგული. შარბი არ მას აიტა ბიჭო, რა. აი რა იყო რა სახე დაკარგული. შეგიძლიათ ვიგოთ რა. რატო დაიწყე? აი რატო მოკიდეთ ხელი, რატო? რატო მოკიდეთ? რატო დააკავეთ? რამდენი უნდა დაიჭირო? შეგიძლია რამდენი ადამიანია? რამდენი ადამიანი უნდა დაიჭირო? გეგმა გეგმა უნდა შესრულდეს რამე გეგმა. მართლა გეგმა რატო დაიჭირო? შეგიძლია. რატო დაიჭირო? რატო მოდიხარ არ ვიცი არ ვიცი დავაბდი. რატო დაჭერა გინდა? რატო მქონდა? გეგმა რატო? აი ეხობა რა. გეგმა რა. რატო აკავებ? რატო დააკავებ? რატო დააკავებ? აგვიხსენი. ბიჭო, აქ შიდად ვიყავ, რატო დაიკირებ, გვაგებინებ? ადი რაღაც არ მიტანდა და ეხედე რა ხდება ბიჭო? აი რა მართლა რა ეს ბიჭო რატო? ბიჭო ეს რა გავიხდა მოგა. არ გოკა. რატო არ გვეტანოს? გასაკეთებ. რა დააწყლავე ბიჭო შენ რა დააწყლავე. გონია ბიჭო რა დააწყლავე. გვერდ ბიჭო და დააწყლავე გონია. ელისე ვინ დააკავეს? არ ვიცი, არ ვიცი. დააკავე. ვინმე შეიყვანა? ყველას ვიმახსოვრებ. დააკავეს, მაგრამ არ ვიცი ვინ. ხო არა, ეგ ნებისმიერ მომენტში შეიძლება. კაცი დააკავე. ანუ არ ვიცი რის გამო დააკავეს. გამოვიდეს და დირექტორმა მოგახსენო. ხო და მშვიდად. რა თქმა უნდა, ჭიდაობა და ეხა ვიდეო კარებში ველაპარაკებოდი, კაც ადამიანებო გამოსწორდა. რატო ამის რატო? არაფერი არ ხდება, გეკით გარე. ხომ იხარ? რა მოხდა თქვენ არის? რა მოხდა? მე არ დამინახავს არაფერი, იყო მშვიდი ვითარება. მიხდიანი სადაა ქალს ხელი რო დაარქვა. არ მოაჩვენიან რა თვით იგენი გამოვლე. დავწყნარდეთ. ქალს ხელი რო დაარქვა ნიღბიანი სადაა? აი ნიღბიანი რომელიღა ჩვენთვის ხო არ შეიძლება ნიღბელი. რა მოგისმინო იმ ქალს ხელი არ დაარქვა? კამერა იღებს. თუ რამე გადაცდომა იქნება, ხვალე ნახავთ ყველა. ვა. და რეაგირება არ უნდა მოახდინოთ ქალს რო ხელი დაარქვა. ქალს რო ხელი. არა, ჩვენთან ხო მაგრები ხარ. ჩვენთან ხო მაგრები. გარკვიე, ელოდები. იგივე ხო არ გინდა კონფლიქტი. ორდერი უნდა მოვჭიროთ დროზე სანამ გადაიყვანო. ხო შეიძლება რომ გითხრას რა. რატო გაიჭირე? შეიძლება მოგვიქნა რა. იღაბი რომ მოიხსნა შეიძლება. ბიჭო, რა ხდებო? მოდიხარ. მოდიხარ. ბიჭო ეს არ გაიყვანეთ რა.